დღეიდან დედა სიდონიას ხელნაკეთი ნივთების შეძენა ახალ მისამართზე ბულაჩაურის ქუჩის 8 ნომერში ყვავილების მაღაზიაში იქნება შესაძლებელი. ამასთან დაკავშირებით დედა სიდონიამ სიმბოლური საჩუქრების სტუდენტებს, მათ შორის მუსლიმ სტუდენტს და მრავალშვილიან დედას გადასცა. დედა სიდონიას თქმით, მისთვის მნიშვნელოვანია რელიგიური თანასწორობა და ახალგაზრდების განათლება. გადავწყვიტეთ, რომ გაგვეხარებინა, ეს არის მრავალშვილიანი დედა, არის სამი სტუდენტი, აქედან ერთ-ერთი არის მარიკო, რომელიც არის დამოუკიდებელი მეწარმე ბავშვობინა. სამოქალაქო საზოგადოებაში უნდა იყოს ყველა თანასწორი, როგორც ქრისტიანი, ასევე მუსლიმი სტუდენტი გოგონა, რომელიც არის ჰიჯაბით. მუსლიმისთვის ქრისტიან ადამიანებთან ურთიერთობა ძალიან კარგი და სასარგებლო არის, რა თქმა უნდა, და ესეთი დედაობები რო არსებობენ, ძალიან მიხარია. აქტიურად რო არიან ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაშიც და სასულიერო ცხოვრებაშიც, მეც რო ამის დღეს ამის ნაწილი გავხდი, ძალიან გამიხარდა.